დავრუნდით პირდაპირ ეთერში რუბრიკით სტუმარი წიგნით. დღეს ჩვენთან სტუმრად გახლავთ ქეთი ხუციშვილი, ფონდი ღია საზოგადოება საქართველოს ხელმძღვანელი და თუ რა წიგნი ტიხარი უნდა იყოს ფონდში. Salomi, Keti, kideve. Keti, didi madluba, rom khart chventan ert. Didi madluba khartistvis, magram pirolikshi rom khart tan chveni megobrebi, bevri sva megobrebtan ertad. Ra tsigni magvitanet, gagvatsanit da tsarmogvidginet. Da rato. Madloba moetsvistvis. Movitanet tsigni Frensis Fukuyamasi, sugliad akhali tsigni, ramodenime tvis tsen gamotsemuli, romelits itargmna da targmna tken albat iznob Nino Evgenidzes. Სწორედ მისმა ცენტრმა, ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრმა, რომელსაც პირადადაც ხშირად ჩამოყავს ხოლმე ფუკუიამა, მთელი სტენფორდის ფაკულტეტი და ძალიან საინტერესო კონფერენციებს და ლიდერთა აკადემიას და ბევრ სხვა რამეს აწყობს. ცოტა ხნისი ჩამოსული. აი ხანს იყო ჩამოსული და სწორედ მან თვითონ მოახდინა ამ წიგნის წარდგენა. ძალიან ჩემის აზრით ძალიან საინტერესოა და ფუკუიამა ნუ ძალიან ცნობილი ფიგურაა უკვე მსოფლიო პოლიტიკურ მეცნიერებებში და ალბათ კარგად იცით რომ 92 წელს გამოსცა წიგნი რომელზეც მაშინ იყო ძალიან ბევრი საუბარი ფაქტურად დღემდე ეს იყო ისტორიის დასასრული და ბოლო ადამიანი მაშინ ეს იყო დიდი ოპტიმიზმის ხანა სხვა შორის და განსაკუთრებით დასავლეთის ისტორიაში და ესე იგი და საბჭოთა კავშირი დაიშალა ლიბერალიზმის ასე ვთქვათ დემოკრატიის გამარჯვება იყო იმარჯვებდა თითქოს და ლიბერალური დემოკრატია უკვე არა მარტო დასავლეთის ქვეყნებში არამედ მსოფლიოს მასშტაბით და ფუკუიამამ ისაუბრა იმაზე რომ ლიბერალიზმი ეს იყო უკვე ბოლო ეტაპი კაცობრიობის განვითარებისა რა თქმა უნდა არ გულისხმობდა რომ 2-3 დღეში ყველაფერს ლიბერალური დემოკრატია მოიცავდა მაგრამ რომ ეს იყო ის რა რისკენაც მიდიოდა უკვე მსოფლიოს ყველა ქვეყანა. Ну ეს ის პერიოდი იყო როცა აღმოსავლეთ აზიის ქვეყნებიც მათ შორის ძალიან ბევრი სწორედ ამ ლიბერალური დემოკრატიის მშენებლობაში იყვნენ ჩართული. ისე რომ მაშინ ესეთი ცოტა დეტერმინისტული მე ვიტყოდი, მაგრამ ძალიან იმედის მომცემი პროგნოზი ჰქონდა. ეხლა რა ხდება დღეს? დღეს ფუკუიამას თავის წიგში ფაქტობრივად იცავს ლიბერალის, იცავს ლიბერალის და უკვე ყველა მხრიდან, იმიტომ რომ დღეს ლიბერალის ებძვიან ორი მხრიდან. უკიდურესი მემარჯვენეები ერთი მხრივ და ასევე ну ახლა უკიდურესი შეიძლება არა მაგრამ მემარცხენეები პროგრესისტები როგორც მათ ეძახიან სხვადასხვა ბრალდებებს უყენებენ ლიბერალის მაგრამ ძალიან ხშირად კრიტიკის ქარცეს ხშია სწორედ რა სტილოს ფუკუიამა ერთი მხრივ ძალიან მოკლედ საუბრობს ლიბერალიზმის ისტორიაზე როგორ წარმოიშვა და მეორე მხრივ ცდილობს იმის დასვას რომ მაინც დღეისთვის ის საუკეთესო სისტემაა რომელიც კაცობრიობა მოიგონა ახლა რა როგორ მოკლედ არ ვიცი რამდენი დრო მოკლედ რო თქვათ რომ ლიბერალიზმის დასაწყისად ითვლება მაინც მე-17 საუკუნე ეს რეალურად მოყვება აი დიდ რელიგიურ ომებს რომელიც ევროპაში იყო გამანადგურებელ ომებს თქვათ პროტესტანტების სხვადასხვა და რეფორმაციის და კათოლიკებს შორის ანუ ეს რეფორმაციის მთელი პერიოდი და აი ამის შემდეგ ჩნდება ეს მოსაზრება რომ საზოგადოებამ უნდა მართოს მრავალფეროვნება უნდა მართოს მრავალფეროვნება და აიცილოს ძალადობა განსხვავებულ ჯგუფებს და განსხვავებული ინტერესების მქონე ადამიანებს შორის აი მარტივი მოსაზრებით იწყება შემდეგ უკვე რა თქმა უნდა თეორეტიკო ები ყველაზე ესეთი ცნობილი იყვნენ ტომას ჰობსი და ჯონ ლოკი და აქ შემოვიდა უკვე ძირითადი მომენტები ლიბერალიზმისა და რა არის ეს ძირითადი მომენტები მიუხედავად იმ მრავალფეროვნებისა რომელიც დღეს გვაქვს ლიბერალური დემოკრატიის ქვეყნებში მაინც რა არის წარმართველი ეს არის უპირველეს ყოვლისა ინდივიდის პატივისცემა და ინდივიდის ავტონომია აი ეს მოიცავს ყველაფერი იმას რაც ჩვენთვის მნიშვნელოვანია დღესაც სიტყვის თავისუფლება არელობის თავისუფლება, არჩევანის უფლება იქნება ეს პოლიტიკური თუ კულტურული არჩევანი და ასე შემდეგ.
შემდეგ ეს არის უმნიშვნელოვანესი მომენტი, ეს არის კანონის უზენაესობა და კანონის წინაშე ყველას თანასწორობა. ასევე მნიშვნელოვანია ხელისუფლების შეზღუდვა, ანუ შებოჭვა, როგორც ხანდახან ამბობენ ხოლმე, სწორედ ერთი მხრივ ამ ინსტიტუტების აღიარება, მაგრამ მეორე მხრივ ამ ინსტიტუტების შებოჭვა, რომ ეს ქვეყანა ტირანიაში არ გადაიზარდოს. და ბოლოს, რა თქმა უნდა, თავისუფალი ვაჭრობა და ესე იგი თავისუფალი ინიციატივის უფლება. ეხლა ეს თვითონ ფრენსის ფუკუი ამაზე ამბობს და მეც ესე მგონია, რომ ეს არის ეს კლასიკური ლიბერალიზმის ძირითადი პრინციპები. ფუკუი ამა უღრმავდება თითოეულ კრიტიკას მარჯვენა და მარცხენა მხრიდან, ამას რა თქმა უნდა ვერ გავყვებით, მაგრამ მე თვითონ ეძებს მაინც რა იყო ეს ძირითადი მიზეზი, რამაც ბოლო 10 წლეულებში უკვე დიდი უკმაყოფილება და ასე ვთქვა, დიდი უკურეაქცია გამოიწვია. მა პირველ რიგში ის თვლის, რომ ეს არის უთანასწორობა. ეკონომიკური და სოციალური უთანასწორობა, რომელიც ვერ აღმოფხვრა ლიბერალიზმმა და შესაძლოა გარკვეულად ხელით შეუწყო. აი ამიტომ თქვათ ის მემარცხენეები, თქვით მეგობრები. კი. ამიტომ ერთიან ხოლმე, მაგრამ ჩემთვის საინტერესო ის არის, რომ ის ეძებს მაინც რა იყო აქ ყველაზე მნიშვნელოვანი და თulis რომ ნეოლიბერალიზმი, ანუ არა ეს არა კლასიკური ლიბერალიზმის ბრალია და იმ ძირითადი პრინციპებისა, არამედ ნეოლიბერალიზმის, რომელსაც ზედმეტი აქცენტი აიღო ყველანაირი რეგულირების მოშლაზე, თავი სუფალ ვაჭრობის, ასე ვთქვათ, თითქმის ღმერთად ქცევაზე. აი ამიტომაც მოხდა, რომ ერთი მხრივ ნეოლიბერალიზმმა ძალიან ბევრ ქვეყანას მისცა საშუალება სწრაფი განვითარებისა, ეკნებოდა ეს არა მარტო დასავლეთში, თუ ვთქვათ აზიაში, მაგრამ ამავე დროს ან გამოიწვია, ან ხელი ვერ შეუშალა უთანასწორობას. და ეს უთანასწორობა სამწუხაროდ აი იმ კრიზისების გამო და ასევე ვერ აიწირა თავიდან კრიზისები. დიდი ფინანსური და ესე იგი ეკონომიკური კრიზისები, თქვათ ერთ-ერთი ბოლო იყო 2008 წლის, რომელიც ამერიკიდან დაიწყო. აი ეს კრიზისები და ეს უთანასწორობის არაშემცირება, არამედ ზდა იწევს ამ დიდ შესაძლოა ძალიან დიზარა, მაგრამ უკმაყოფილებას ლიბერალიზმისადმი. განსაკუთრებით თქვათ მემარცხენეების ხრინა. და მე უკვე ცდილობს ფუკუიამა, რომ მოძებნოს ის, ესე იგი ერთი მხრივ თქვას, რომ მაინც დღეისთვის ადამიანის ღირსებისთვის, პიროვნების პატივისცემისთვის ეს არის საუკეთესო სისტემა და ადამიანის განვითარებისთვის, მაგრამ არის ის, რაც უნდა ალბათ შეიცვალოს. და შეიცვალოს რა? უნდა ფაქტიურად გარკვეულწილად დაუბრუნდეთ კლასიკურ ლიბერალიზმს, მივატოვოთ ნეოლიბერალიზმი, სხვა ჯერ ჩვენთან ეს ერთ-ერთი ხელისუფლება, წინა ხელისუფლება სწორედ ნეოლიბერალიზმის გზით მიდიოდა, რაც უწყობდა ხელს ეკონომიკურ განვითარებას, მაგრამ სხვა ტიპის უკმაყოფილება გამოიწვია და ოღონდ რა თქმა უნდა კლასიკური ლიბერალიზმ მაქსიმალურად ჭირდება თანამედროვეობასთან შეხამება და რეფორმა. და ცოტა უცნაური ამ კაცისგან, რომელიც თვითონ უფრო მემარჯვენე იყო ადრე, მაგრამ ის ამბობს, რომ მაინც საუკეთესო გზა ის არის, რაც დღევანდელი სოციალ-დემოკრატიის ქვეყნებმა, რომ ევროპის სოციალ-დემოკრატიის ქვეყნებმა აჩვენეს. Ну, ისინი ფაქტობრივად ლიბერალური დემოკრატიის ქვეყნები არიან, იქნება ეს შვედეთი, დანია თუ სხვა, მაგრამ ის ამბობს, რომ გარკვეული რეგულირების გარეშე, სოციალური დაცვის გაძლიერების გარეშე, მონოპოლიებთან ბრძოლის გარეშე, ლიბერალიზმ მართლაც არ ექნება მომავალი. მაგრამ თუ მოხდა აი მაქსიმალურად ამ სოციალური მომენტების გათვალისწინება, თუ მოხდა ერთი მხრივ სახელმწიფოს, რა თქმა უნდა, აღიარება, მაგრამ მეორეს მხრივ მისი შებოჭვა ამავე დროს აი ამ რეგულირების შემოღება, ეს იქნება გზა ლიბერალიზმის გადარჩენისკენაც მსოფლიოში და ეს იქნება, რა თქმა უნდა, გზა უკეთესი განვითარების. კი, და ზუსტად უკაცრავად ჩაგერთვები, აი მე მგონი წინა წიგნია, ხო, იდენტობა, იამასი, ზუსტად აი გამახსენდა, რომ იქაც პრინციპში ფუკუი ამას ეს ეგარი კრიტიციზმი გულისხმობს იმას, რომ ლიბერალიზმი პრინციპში იქცა სინონიმად ელიტიზმის. ხო. და ამიტომ მემარცხენეების პოზიციას და არა მხოლოდ, ხო, გულისხმობს იმასაც, რომ გარკვეულ კრიტიციზმს სწორედ აი ამ კლანურობის და ელიტურობის მიმართ, რომელიც გულისხმობს ასე ვთქვათ, ხო, კრიტიკა. და ამიტომ კლასიკური ლიბერალიზმთან დაბრუნება, ანუ მე-19 საუკუნის
liberalizare are istorie de elitism tot da pe respire, ba. Zic individii, chagrebat, zlierta, pirobepsi. Dar absolut focusitul, ba. Ca tip liberalism, unde dau brunte sta vizirebs. Mirici, taicva sa adamiani. Rogurs mi-ți ramete sau cunoști ce da liberalism ia adamians. Justat. Ma juris, ce tu ești cartuele bistus, este zalean ca să gebi un ego, se mi-a dat brunte, ca Ilias Gza zeva paracol, Ilias Gza, soret clasicuri, evropul liberalism este zaeco. Poate zete, când ați mai șirut, cum ereți erili mi vege, ahalgazda, mengoni neopașiste, biscarum, atât mitresom, Ilias șeurat opa mea reneo. Nu ești nici neasrom, zalean șirat, s-a zgodit și aritierul Ilias, soret asum liberalism. Soret clasicuri liberalism, mi-mi devari, o da. Am să vreau un neopașist, dar azi, Gabrieliet, cu mama ta, dar și uita bzoda, scola și ma să vreau un neopașist. Liberali, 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 ho, ai țintan, scuata juris mi-mi rom, ehla, nu, ce hoșirat guesmis liberal, liberastoba. Țintan, rusetis gavlenit mi-mi trod, istoret rusetis gavlenit, ziritadi critica liberalisadmi, da, tu atu liberalibisadmi rom, mi-am goni, umetesoba, țintania, aris esticut hit martom, mi martuli, rom, ai am sexualul, m-am alpelul de bast, cuat, harsu, certe, baba, reapta, da, mi-a nisarceva, რომ asta cu pleba იყოს homosexuali, tu heterosexuali, da, disini, tane brati im sa hurebe, pati vi se mas. Ruset ma amaze cadam, teritavisi antiliberaluri, mi se ageba, ideologii, da, amaze hlat suhedaut, dremde matuis tavaria, rom, sa tkvat, gay propaganda, scinar de canonimi, onda amaze cilob ruseti, im kuek nepsis, rom lebis miacnia, rom, asta da, ahloe bulebi arian. Maciori sunt grecicki, romeli ciuagul u Eurocaușișie. Da, ce e intent, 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 da, magram, matmia, rugur, ce e intent, ce e amanimușava, da, matmia, ce e intent, da, rest, cu atsa cartulul și ce e mușava. Da, mi-a un gust, mi-a albat, da, ce e lubebi, aha, alcanul, smirebisa. Romelic, holod, adamienis, da, ceagoras, și eu trop schels. Magram, ari sunt liberali, eu șenes termini axele. Heli sublebi șeboțua. Liberali, se șinia, timidorul, liberalism, stilups, autocrati șeboțua. Magasia, sa. Dar ce e propaganda? Apoi la periun, ține sublebi sublebi zenia de bia. Ai, sa, ari, e propaganda, da. Am propaganda, nați, ilobrivi mușava. O, sunt hoși nați, ilobrivi mușava, ruseci, mușava. Europa și Etior Kuranașitski, rad, Dalian Samtoharoa, da, nahot, real, rad, i se vis momenti dat garoț, liberalism, didi saptrebia, soplios maștabit, magram, are regamuri tsuli, i se ti determinizmi, agar și exnova, rau, auzirat, gai marges, magram, albat, albat, mai scai marges. Schoacir s-a interesat, rad, cum da, fukuiam, se samtard genis, drospeuri sau barit sconda, s-a egrat o debuligami sau brebida, este un moment irațmant, cu adalia nișnelovani, are să-i drept brevandelies, un zimesiomi, ucraine, s-a dat ruse cioris, realuri, liberaluri, democrati, uli samparo, guerze, da, utca, ucrainas, da, ucrainis gamarđeba, ratkma unde sunt, cu acolo am vizit, are marto ucrainis gamarđeba, ikneba, are amet, ore tam hire, bule, bebis gamarđeba. Holo rusetis, ce s-a se gîrgă gama jubișe s-a zlemulubam, că și ele pirichit samparoși, aia am liberaluri democratiului, girebule bebis, carcola, tam țireba, da, canat bure. Am idomat mulți o depsă urbani, șeșest hops americă, Erslum, Trump, Ignep, da, abunos, bereber nimireba mohta este. Am idomat să-i lu debat, idi, ucnauri ambivalenturi, simpatii, tu antipatii, Erdoganis, gama jubas, rusetit, turkeci, s-a dezvoltat nimic. Ce se exaide, ce se exaide, ce se exaide,
როგორი იქნება. ეხლა ძალიან მნიშვნელოვანი იყო, ხა ჩვენ ნაკლებად ვაპარაკოთ ბრაზილიაზე, მაგრამ ბრაზილიაში რო ბოლსონარო დამარცხდა, ძალიან მნიშვნელოვანი იყო და ძალიან საინტერესოა ეხლა რა მოხდება თურქეთში. არავის არ შეუძლია ჯერ აი მიხვდეთ იმას რომ ძალიან მალეა არჩევნები, მაგრამ ის ბოლო ხანებში ბევრი საუბარი იყო სწორედ ავტორიტარების ერთობაზე. ეს ავტორიტარები ერთი მხრივ ერთმანეთს ასწავლიდნენ ფაქტიურად მეთოდებს თავიანთი ქვეყნების ავტორიტარულად მართვისა და მეორე მხრივ გაერთიანებული ძალებით ებრძოდნენ ლიბერალიზმს და თუ ეს ტრენდი შეიცვალა, ხა ესე ვერ ვიტყვი, მაგრამ კარგი იქნებოდა ერდოღანის დამარცხება. ხო, ალბათ. ცხადია, ცხადია. რაც შესაძლოა მოხდეს. არის. ოპოზიციის კანდიდატი მე მგონი ოდნავ გამოკითხებში უსწრებს. ოდნა უსწრებს, მაგრამ ხა ავტორიტარულ ქვეყანაში ძალიან ბევრი რამეა მონოპოლიზირებული, ძალიან ძნელია მცირე განსხვავების დროს გამარჯვება. ცხადია. განსხვავება უნდა იყოს ძალიან დიდი. თუმცა საინტერესო არის ალბათ ჩემთვის ერთი კუთხე არის საინტერესო ფრანსის პუიამას შემთხვევაში, როდესაც ადამიანი თავისივე შეხედულებების რევიზიას ახდენს. ხო, აზროვნე ადამიანი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ საპირისპირო მაგალითები უფრო მრავლად არის ხოლმე, როდესაც ადამიანი ჯიუტდება, ასე ვთქვა, თავის კეთილი მგვითხარ რომ გარკვეული სამეცნიერო დაქცევა რომ თითქოს რაღაც გარკვეული მობუდიშება, ასე ვთქვა. არა, მობუდიშებაზე არ ვიტყვი, ცოტა თავდაცვით რეაქციაში, მაგრამ სამაგიეროდ ძალიან სიღრმისეულად განიხილავს ყველა კრიტიკას, რომელიც მოდის ლიბერალიზმის მისადმი და ცდილობს ამას თითოეულს უპასუხოს. და მე თვითონ ეძებს იმ ძირითაც, როგორც თქვი, რომ აი ნეოლიბერალიზმი შეიძლება იყოს ის გზა, რომელიც ერთი მხრივ ეკონომიკურად ძალიან განავითარა მსოფლიოს ქვეყნების რაოდენობა, მაგრამ მეორე მხრივ აი უთანასწორობით დატოვა, ნუ უსამართლობის შექმნა დატოვა. სხვა შორის, ხო, ძალიან საინტერესოა, რომ ინტელექტუალი ადამიანი ალბათ სწორედ ესეთი უნდა იყოს, რომ აღიაროს ის თავის შეცდომა, ამავე დროს აქვს ის იმ პრინციპის ერთგული რჩება. ჰეგელიანელია, ანუ რეფლექსიური გაზიარება. ძალიან საინტერესო. საინტერესო საუბარში, სწრაფად გარბის ხოლმე ძალიან დრო და ახლაც ესე გაგვექცა. ამას გამოგიგზავნით, ეს ხელმოწერილია. კი ბატონო. დიდი სიამაყე. კი ბატონო. სანამ დავამშვიდობებთ მაყურებელს, შევახსენებ, რომ ლიტერატურულ სამკუთხედს წარმოგიდგენთ სულაკაურის გამომცემლობა, ხოლო ჩვენი სპონსორები არიან გამომცემლობა პალიტრალი და გამომცემლობა არტანჯის მიმართულება, არტანჯი ბავშვების ეს აქვე დიდი მადლობა კოკაკოლას და ფონდ ღია საზოგადოება საქართველოს ჩვენი მხარდაჭერისთვის. კეთ კიდევ ერთხელ დიდი მადლობა, მომდევნო შაბათამდე მშვიდობები ჩვენ მაყურებელს. მადლობთ.